ლოლო, რას აკეთებ? ჩაი უნდა გავაკეთო შამფურზე. აი, მოვამზადე ჭიქები. იქნება ჩაი, ყავა, შეიძლება კაკაოც გავაკეთო. შამფურზე. ამაში იქნება ყავა, ამაში იქნება ჩაი, შაქარი, ეხლა მე ტკბილი არ მიყვარს ძალიან. აქ კიდე უბრალოდ წყალი, მერე გავაკეთებ ცხელ შოკოლადს და ყველაფერი იქნება შამფურზე და გაჩვენებთ რა გამოვა. ნუ, წყალი ადუღდა, ეს ჩვენი ჩაიც უკვე მზად არის. ნუ, ყავაც ცოტა ხანში ადუღდება, თითქმის უკვე ადუღდა, ანუ მზად არის. ხო, ეს ჩემი ჩაი. ეხლა უბრალოდ რომ გაჩვენო, ეს ჩემი ჩაი არის. ეს ლიდასთვის ყავა. ეს შენ. ეს კიდე ჩემ ოპერატორს ცხელი შოკოლადი. გადაღების მერე დალევ. გამოგვივიდა ჩაი. როგორი ყავაა? კაია.